ისინი ფსახერთ მიხარი მაინტერესებს ახლა. აი, ჭიდო ისე. ხუთი წუთი ვიყავი გასულ ეხლა. შანსი არა რაღაცას იტყოდი ეხლა შენ. აა. რაღაცა ვთქვი, კი. ო, რა თქვი რა. აი, ის კლიენტი იყო მოსული ჩვენი რა. თურქეთში რო გაუჩნდეთ ხელ. ხო და პარიზში მინდა ვეხა წასვლა. პარიზიო და მეთქი ერთკვირაში გამომიარეთ ხო და მომცე. გაგიკეთებ საბუთებს. იდო ჯაი აი აფხილო მაკლია რა დაამატე რაღაცა რაღაცა რა. ხო და პარიზში რა გინდა მეთქი რომელი ბონაპარტე შენა. ჩემი ბონაპარტე. ჩემი რა იდა გახსნა. აი მოდი მივხედოთ, მივხედოთ საქმეს და. ე ჩემი პასტა სად არის? ო. სად არის ჩემი პასტა? გამაგებია იმის განეჭე რომ ვერ მუშაობ, ხო იცი, გამკიჟდები ახლა. ვერ ხედავ აქ არის ხო კაცო? გუშინ ავიღე ჩიტოვიჩი ხო იცი, წმინდაც წერს რა და მე საწაიღე ხო გითხარი, თუ აიყებ დადე. მის განეჭე რომ ცუდად ვარ და ვერ მუშაობ, ხო იცი? ხო, აი აგერ არის, აგერ არის ჩიტოვიჩი, აი გამომართვი აგე. არი ნერვიულო. აგერ არის. ტურისტული ამასაცებია და ეს არის. გამარჯობა ტურისტული. გამარჯობა. გამარჯობა ლახტან გობასო ბიჯიგაშვილი, ეგა ზურასასული ავშილა. სასამონადი ხო ძალიან გამარჯობა. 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 ბოდიში, მოდიში. ყვა ბოდიში. მოგლეთ რა ამბები გვაქვს? ის მეკითხვით. მოგზაურობა გვინდა. მოგზაურობა გვინდა, ვისაუბრეთ ჩვენ ახალ შეუღლებულები, დაბლობის მე გინდა გავატაროთ რა. აა, ახალ შეუღლებულები ხა? ეგ, ეგ, ეგ. რა არის ციცით? თუ ისე გნებავთ გადასვლა და დარჩენა ეგ ეგ სხვა ამბავია და რაღაც არ გავხარ თქვენ ახალ შეუღლებულებს მაინც და მაინც. აა, რა ლაპარაკობთ? ახალ შეუღლებულები ვართ. რადა ოპტო ეხლა მოვიყვანეთ ცოტა დაფლობისტომინა გავასწარე. მოდით ბატონო ჩემო თქვენ სახელი ვახტანგ გობაძე ბიჯიგაშვილი ეგა ზურასასული აბსოლუტურად. ძალიან კარგი. მე აქ უკვე საკმაოდ დიდი ხანია მუშაობ. აი რო შემოდის კლიენტი უკვე ხვდები რა უნდა და როგორ არ და რა. ჩემო ძმა მომის მე დიდი ხანია შენ მუშაობ. ცოლკმარი ასე რომ ნაღდაც ეხლა თუ გადაგაგვარი და ცოლკმარი არა ვარ ძმა ეხლა მოვიყვანეთ ცოლად ბედნიერი ვარ მიხარია და მინდა რომ დაფლობისტო გავატარო სამრა რა სოხვარი არა მაგას ვერ მოგვაყვა ვერ დაგიჯერებ რა გენაცვალი არ მჯერა არ მჯერა და მომკალით ეხა მოდი ერთი წუთი კაი არ გინდა კაი გენაცვალი კაი დაიჯერე საკმარისი და მეც რომ გამახდები ნუ თქვი და გასაულები ჩამატარებინე თუ რა გიქო არა მე მგონი მართლა არის და უცხოს ამას არაკადრებს დახლა ეს კი ბატონო. თუ შეგიძლია დახმარება დამეხმარეთ და გისმენთ ბატონო ჩემო გისმენთ. გამგზავრება გნებავთ თუ? სამგორგერეთ სადმე მინდა გავაკეთო უცხოეთში. გასაგებ მე მივხედავ ჩიტოვიჩი ჩვენზე ალბათ. კი ბატონო. მე ჩამოგიძვით ახლა უცხოეთებს. ხო, თქვენ მიხსენთ რომელი გინდა? უცხოეთებს რა. აი მაგალითად უცხოეთებიდან რა ვიცი ახლა გერმანია ჩიტოვიჩი გვაქვს ეგ ამბავი საფრანგეთი რა უცხოეთებს ჩემოთხრი ერთ-ერთი ანუ ყველა შეიძლება უკაცავად უკაცავად აგერ გენაცვალე გლობუსი და აი ფოდიში აგერ აი ჩემ სადაც გინდა დაადე უთხელი ნებისმიერ წერტილში გაგიშვეთ ჩვენი კომპანია გენაცვალე რასაცავით ესე რომში შეგიძლიათ რომ გავუკეთოთ ეს რომში რაღაც რომ კი ბატონო კი ბატონო სიამოვნებ პრობლემ იცი საწავ სინგაპურში შეგიძლიათ რომ გაგუშვათ იყო სინგაპური კი ბატონო. სინგაპური, მალდივების კუნძული? მალდივები იყოს, არ არის პრობლემა. მალდივები შეგიძლიათ რომ გაგუშვათ? კალბატონო, თქვენ ფული გადაგიხადეთ და მამიჩების მამასთან გაგიშვათ თუ გინდა. არგი დაწყება ბიჭო როგორი? შედო ის გაჩედი არ შემიძლია. ვახში. დიახ. ხოდა, ну, самрами да ехла, ещё ყველაფერი მე და ძალიან კომფორტულად და ისე მოხდეს და სასტუმროს ახლა ყველაფერი რაც გააკეთება, ઓલ ინკლუზივი რო იყოს და ასეთი ამბავი მინდა. ઓલ ინკლუზივი რო. ო, ჩიტოვიჩი, კვების თემაზე გიკითხება რა. კი ბატონო, ჩვენ სამჯერადი ઓલ ინკლუზივი გვაქ? ბატონო? სამჯერადი ઓલ ინკლუზივი. ჩაულები დილით, შუადღეზე საღო ઓલ ინკლუზივით. ანუ როგორ არის მე გეტყვი, სამი სერვისი გვაქვს რა. შეგვიძლია შემოგთავაზოთ ახლა თვითმფრინავის ამბავზე ვიძახით, მაგალითად აი ტუ და აბრატნი ბილეთი შემოგთავაზოთ. შეგვიძლია მარტო ტუ და შემოგთავაზოთ რა, აი თქვენზე ახლა. მესამე რა არის? მესამე ტუ და სუ და აბრატნი რა. აჭიდო ის ასა.
ჩემი, ავე რა. სუდა. არ გიცი რა, მე საბუთოს ვერ დაგიტოვ, თქო. მოვიფიქრებ ჩვენ რა. კი ბატონო, დაგვირეკეთ. გადავწყვეტავ თუ დავინტერესდებით ამ ყუბ შემოთავაზები. შემდეგში გავისაუბროთ. კი ბატონო, კი. არ არის პრობლემა, მე ამათი მონაცემებს ეხავს. მე მასვიგან ჩიტოვიჩ რა. დაგვირეკეთ, ესენი უეჭველი და კი, მე შევყრი ეხლა უეჭველი. ჩიტოვიჩ, მე შევყრი უცებ ამათ მონაცემებს. საბუთებს ეხლა შენი ნერვები არა მაქვს, შენი ცალი თითით კაკა კუკის ნერვები არა მაქვს, ეხლა მე თვითონ დავბეჭდავ. არა, ჩიტოვის გეფიცები დავამუღამე, ძალიან სტრაფად ბეჭდავ. რა სტრაფარაგო, კაცო? თელმა ბავშმა დავამუღამებინა, ძალიან სტრაფად ბეჭდავ. უეჭველი ხო? რა თქმა უნდა, მომეცი, კაცო, უცებ იმას ვიდან წამიც არ მინდა რა. არა, ძალიან დაგიმუღამებია, კარგია, ოჩახ, ოჩახ, კარგია. ამას აღმოს დავრჩები, შიტოვიჩ ვაფშე მოვაგوارებ ყველაფერს. ერთი წუთი ძალიან ბევრი ინფორმაცია კი არის. ალო? ალო? დიახ? ალო? დიახ? სათქამიშვით კაცო ესა, თქვენ ვერახაცოთ თუ ყოველდღე თუ ხართ ნორმალურად, სათქამიშვით ესა. თქვენ ვინ ახართ ბატონო თქვენ? ვინ ვარ და საფრანგეთის ის რომ მომეცით კაცო ტურისტული ისაცა. სად არის ან სასტუმრო არ არის ეგეთი საფრანგეთში და არც ის ქუჩა არ არის და საერთოდ ხო არც გამზირი არ არსებობს ეგეთი ქუჩა საერთოდ. რა უპეტურება? გამახსენდა. მომისმინეთ თქვენ. დავწივარ ეხლა. თქვენ რა მინდა რო კითხოთ? თქვენ მაგ ვიზით შეგიშვე საერთოდ საფრანგეთში? აი და რა თქვა შევეშვით? არა, ეგ ვიზა ჩემი და ხატული იყო უბრალოდ და სადა? აქ ხატობა შეჭიდიაკებს. გაუფიშე ხო? სადა ხარ მომდივარ? კარგი, მობილური ტელეფონი გასულია და მომდივარ სადა ხარ? დააჭირე სესორი აქვს, ჩიტოვიჩ, რა რა გემართება, კაცო. მეტი რა ვქნა. ის მოგაგენიტო, გვერდზე არ იყავით გასულები? კი, ჩვენ გვერდზე ვიყავით, კი, იქეთ ხარეს ვიყავით, მაგრამ იქ დავხურეთ რემონტია ახლა და. აა, რემონტია? რა მოხდა კი, მაგრამ? არაფერი. რაღაცა ანეკდოტი მოვყევი და მან ისე იცინა. ხო, სარემონტო გახთა მე იქა უკვე. იმა რა იყენებ? აი, ეხლა გეხოცებია გაწარდა ანგრიო ყველაფერი. ო, მომისმინე. ნუ გამახსენე. რა სერვისები გაქვთ თქვენ ერთი და რო ვიცოდე რა. ჩიტოვიჩი, ანუ სერვისების ამბავი აინტერესებს. ნუ სერვისებს მოგახსენებთ ახლა ჩვენ ყველანაირი სერვისი გვაქვს, მადონას სერვისი, როკოკოს. ჩემი ბატონო. მადონას სერვისი. ჩემი. აი, ეს გურუჩი. რამაინტერესებს ვითარ ჩაყოლანეთ აგეხმარებს. რამდენი კილოს გადატანა შეიძლება რა ტვირთი რო გადავიდეთ? აა, თქვენ ამობ უკვე თეთრინავში 25 კილოგრამი შეგიძლიათ უფასოდ გადაიტანოთ. ვახ, კი. მარტო 25 კაცო? მარტო და რაშია საქმე, თქვენ რამდენი გინდათ რო გადაიტანოთ? მე სადღაც ესე 1600 1800 რა. კი, რო კაცო? რა 2 ტონამდე გინდა კაცო? რა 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 შეგჭირდებათ 2 ტონა ცეკვის ანსამბლი ვართ. ხო. მარტო მე მაქვს ვიზა და რო გადავაპარო რა რამენაირად ამ ისე. აა, ტონა 600 წელი ტონა 800. აა, ერთი წუთი თქვენ საიდანაც მეცნობი და თქვენ დასამართლებ ხარ ხარ შემთხვევით? არა, არა, მე არა. არა. мама თქვენი ხარ არის დასამართლები? არც мама. აა, ბაბუა თქვენი? ბაბუა? არა, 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 არ ბაბუა. ბაბუას мама დიდი ბაბუა? არა, არა. და ბაბ ჩიტოვიჩ ნელა. ნელა ჩიტოვიჩ ხო? სეი ასაკი რა შე მაიც მეშვიდე თაობაზე ავდიო. კარგი, დაიჭი. მეშვიდე თაობაზე ვაკარავდი. აი, რა ხან ასამართლები არა ხარ? ბოდიში რა გასულ. ბოდიში რა არ შეგაწუხდი, просто ფიზიკურად ვეღარ ვითმე და ტუალეტში გავალ და მოვალოცებ რა. ახლა შემიძლია თორე დაღდათან შეგაწუხო. მაპატიეთ, უცებ მოვა. ესე იგი რაღაცას მოვახერხებთ რა. კი ბატონო, კი ბატონო, ნუ ერთი სიტყვით მოდი რაღაც იქნებ ჯგუფური ვიზა მოგიხერხოთ ან რაიმე ესეთ. პორტი, პორტ ცენტრი, პორტი 67 ვარ. ამას ჩვენი დირექტორია დაფუძნებელი. და ეკონომიკური კრიზისის გამო არის ასე ცოტა და ეს ლარის კურსი რო დაეცა და ის. აბა! აბა, სურველები ვინ არის ანტალისტი? დიახ, ბატონო მოსმო.
მე მინდა მე იტალიაში ვონ იტალია გინდათ ხო თქვენი ხელმოწერა საჭირო და ეთქილა გამ ჩამოვარ აი პროფესიონალი რო ხარ ახალი ბოინგი მყო სათაჩორის თებს დააგვირდი ჰაპ საით მიდიხარ იტალიაში მინდა რა ვიცი თუ თუ შესაძლებელია სხვადასხვაზე მინდა გითხრა რომ მე სულ პილოტი კი არ ვიყავი ორ უმაღლესთან მაგ ბინა გაქირავებული ერთი მაგ უნივერსიტეტთან მეორე გპისთან ბატონო ბაცო იტალიაში იტალიაში გინდა რამდენი ხართ 25 ჩემი ანათ 25 დაეტევით ბარგი ბარგი ვა ბარგი ესე იგი ზემოდან დავაკეთე ბარგი პრობლემა არა იტალიაში ჩავიდეთ ორ კაც დავიმეთ მე რიცხვი გაფინდი კარგი პრობლემა ხარ იქნება არა არანაირი კაც არანაირი თავარია წავიდეთ გამარჯოს კიდევ ჩამოვარდი წავუგები შენ წავუგები ადე წავუგები ადე გაყევით ბატონი მასო ჩვენი გამიძახი კარგი გაყევით კი ბატონო გაყევით დედა რა გვიქნა მთავრობა რა დღესია კაც აი დედა საწახვედი ბიჭო შენ ვაი აი ჩიტოვიჩო ტუალეტში ვარ გამოვალ ეხლავე ტუალეტში თორე შენ ხარ ახა კანარის კუნძულებზე რა ჩემიგა! კანადისგო! ჩემიგა! ჯიდოი ძუი ძაი ხოლმე თორე. ვა! მე სერვისთან აღარ შემიძლია. მაქვს რემონტო კიდე თავი. ვაი, დედა კანადისა. გამარჯობათ, გამარჯობათ. სამიბზანდები, დაგნებავთ, ვიზა გინდათ, ტურისტული გნებავთ. მოდი აბაშ. ო, არაფერი ტურისტული. დასასვენებლად მიდიხარ. დასასვენებლად თქვენ მოგიწევთ, ცოტა ხანში წასვლა, მე გახლავართ საგადასახადოდან. რაში? რომ მიწოდეთ. თქვენ დაჯარმებული ხართ 50000 ლარით. ლიცენზიის არ ქონის და გადასახადების დამალვის გამო. აქ ამაქ საბუთები. მე მგონი ყველაფერი გასაგებად გითხარ. დიახ, კი, როგორ არ გასაგებად. მოგიწევთ 50000 ლარის გადახდა. ეხლა მე წავალ. ერთ-ორ დღეში მოვლენ და ამ შენობას დალუქავე. აქ არ გვაქვს დახუროთ. მე მგონი გასაგებია. და ქალაქიდან არ გახვიდეთ. 50000. კი, 50000. ქალაქარეთ არ გახვიდეთ, მაინც დაკითხვაზე მოგიწევთ მოსვლა, რომ იცოდეთ. აბა თქვენ იცით და ორ დღეში დალუქავენ აკავრობას. დიახ, გასაგებია. რა 50000-ო, ბიჭო? რა ლიცენზია მუშავ? შენ რა საბუთები გააკეთე ამა? რო გაგიშვი იუსტიციის სახლში, რა საბუთები გააკეთე? ოი, ჯიტოვიჩ რომ მივედი უცებ რა, აბაჩქარა ამომივარდა რა თავიდან და პირადობა გავაკეთებ და მეთქი რაზე გამიშვა, პირადობა გავაკეთებ. ჩემ ბიჭო, ნორმალურ. რა ვიცი, აქცია იყო, ფასო იყო. სიძგვაზე თუ ხარ, რა უკრა 50000 ლარი, საიდან გადავიხადო? ძლივს გავხსენი ესეც და ამდენი ვალები გვაქვს და კიდე 50000. საიდან გადავიხადო, მითხარი? საიდან გამაგებია? ჯიტო, ერთი იდეა მომივიდა ისე, ხო იცი შენ? რა იდეა მოგივიდა? მოდი. ხო, და გოგო, ესე იგი, რას ამბობდი რა, ეს ასულები ვართ, ესე იგი, აი მე ნინიცი ხო, სანდრიკა იყო, სალი, თუ სალი გუკამარ გამოუშვა, ხო და შესულები ვართ, ნუ რაღაც გვინდა რომ ის თავისებურად შევჭაპოთ, ესე თქო, მივახშმოთ რა და მიმტანი მოვიდა და რას შეუკვეთავთ, რა და ხაჭაპური გვინდოდა და ეს ნინის ხო იცი რაენა აქვს, ეს ვერ გააჩე. პირდაპირ როგორ იყო ნინი, როგორ უთხარი? აუ, კარგი რა. როგორი იყო ბიჭო? რა გასახსენებელი ეგ არის. ხო, ხაჭაპურზე იყო, ხო? რაღაცა ხაჭაპურზე უთხარი, მე მგონი რაღაცა. ხო, გოგო, ხაჭაპური მოგიტანოთო? ხაჭაპური თორე მეთქი მაგაშიც ახლა ყველი არ იყოს, თქო და